მოგესალმებით მეგობრებო, ეს არის კონტენდერ ლიგა 8. დღეს წარვადგენ 7 წყვილს, იქიდან 3 იქნება შიშველმუშტებზე, რაც ჩვენ ყველაზე მეტად გვიყვარს. ასევე დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ჩვენ სპონსორს Grow Grows. ახლა კი დრო არის გამოვაცხადოთ ჩვენი პირველი წყვილი. წონთი კატეგორია 76 კილოგრამამდე. იმნაძე მურმან. აი მოდის ჩვენი მეძოლი იმნაძე მურმან. ჩვენი 76 კილოგრამი წონთი კატეგორიაში იასპარეზებს და შეიძლება რომ მოიპოვოს კონტრაქტი. კი, რასაც უყურებს ახეზე დიდი ნერვულობა არ ეტყობა. ჩემი აზრით, ასე რომ ფსიქოლოგიურად პრობლემა არ აქვს ამ ბიჭს. როგორც მახსოვს სპარინგებზე ბათუმში იასპარეზა და კარგი ბიჭი არის მისგან. მისი მეტოქე ლუკა ჯილესაშვილი. აუ, ლუკაში საერთოდ შემოიძლია თქვა ის რომ მის ფაითკარტნა ნამდვილად ძალიან მაგარი ბიჭი არის, მე პირადად მის სპარინგზე მაქია, მაგრამ ფიზიკურად ძალიან ძლიერი არის და ნახოთ აბა ბძოლაში როგორ გამოიჩენს თავს. ну сигналеш патара схоობა აქვს ლუკას ამით დიდოთობით ესე ლუკა ეცდება ჩემი აზრით რომ დისტანციაზე იმუშაოს მაგრამ ესე რომ ვთქვათ მურვანს ფიზიკური მონაცემები არ აკლია და ნახოთ პირველი სისხლიანი გახსნა იქნება იმედი მაქვს და დავტკბებით ამ საღამოს და როგორ საღნიშნე ლუკა 18 წლის ყოფილა აშკარად ეთყობა ეს ახალგაზრდობა ახალი სისხლ მოწყურებულობა ჩანს მის თვალებში რასაც ხედავ მე აქედან ასევე 10 წუთი უფროსი არის მურმანი მასზე. ნახოთ აბა, ახასაკი და გამოცდილება თუ ახალგაზრდობა და ენერგია. კი, საინტერესო ჯახი იქნება პირველი. ნამდვილად საინტერესო წვილია. ლუკას კუთხეში მეგონი სეკუნდი. აი, არასწორად იდგა. კი. და პირველი ბრძოლა დაიწყო. ეგრევე კლინჩი დაიწყეს. კი. ო, ვაუ. ვაუ, ეს რა იყო? მაგრამ უკად გება? გება მარტივად გება. 6. ეს რა მოხდა? კლინჩიდან გავიდა და მოულოდნელი. ნახე, ჩემი და ნარჩანდა. თუმცა მურმანი როგორც ობა. კაპი დაუვარდა მე მგონი. ა, არა. 2. საწყენი იქნება რომ ესე მალე მორჩეს ეს ბძოლა. ანუ ესეთი სტაფი ნოკაუტი მე მგონი კონტენდერ ლიგაზე ძალიან შეუათი არის. და აჭრილობაც ეთყობა უკვე ლუკას. ვაჰ, ჩანს ასაკი. ზუგსაქცევს. ნამდვილად ძალიან კარგი ბიჭი არის მურმანი. არ უნდა კი, არ უნდა დაიჭიროს ახლა ამ მომენტში ჩემი აზრით უნდა იმუშაოს. ახლა ალბათ ჩემი აზრით აღდგენას ცდილობს. ნოკდაუნიდან უნდა რომ გამოვიდეს. კი. და ამიტომ ეკრება კლინჩი. სწორი სტრატეგიაა სხვა შორის. კი, მაგრამ ახლა ხდება აი მუშაობს კლინჩი დაიჭირა და იმუშავა. რაღაც ცოტა მურვანი ძალიან მარტივად იცილებს ლუკას შესულებს ესე რომ ვთქვათ და ზურგს აქცევს რაც არასწორი. მურმანიში დიდი ვაჟკაცობა ჩანს როგორც ჩანს. კი, დავად. რამდენჯერმე ზურგი მიაქცია და არ დაარტყა შეგნებულად უკვე. მურვანზე უბრალოდ ვერ გამოჩნდა მისი ტექნიკა ბოლომდე, მაგრამ ასეთი ძალის პატრონი გამაში მე მგონი მოხვედრა სიმსახურეს. კი, მეც ესე ვფიქრობ, ამ ბიჭს ნამდვილად შეუძლია რომ გამაში კონკურენტობა გაუწიოს ძალიან ბევრ მეძოლს. როგორც ვიცი, მე მგონი მურვანის ბათუმიდან არის. კი, ნამდვილად მურვანის ბათუმიდან არის. და ისიც მოწურებული ამ ბრძოლაში ტექნიკური ნოკაუტით გამარჯვებულია იმნაძე მურმან.
მურმან გიოცავ გამარჯვებას. გაგვიზიარე შენი ემოციები, საკმაოდ კაი ჩხუბი ჩაატარე დებიუტისთვის, მგონი მშვენიერი იყო. თავი ვერ ლაპარაკო რამდენი რა. ჩემი ემოციები იყო ძალიან დიდი ხანი ველოდი ამ დღეს რა. აი მართლა ძალიან დიდი ხანი, არამხოლოდ შესარჩევზე მოსვლიდან, მანამდეც მინდოდა მოსვლა და ვერ ვახერხებდი რაღაც. რადგან შევძელი და დღეს მოვედი და ამ რინგზე ვდგავარ, არ ქონდა ჩემთვის მნიშვნელობა დღეს ავაგებდი თუ მოვიგებდი რა. ჩემ თავთან უკვე გამარჯვებული ვიყავდი. არ ვაპირებდი გაჩერებას, არც ახლა არ ვაპირებ გაჩერებას რა. ამ ეტაპზე არ ვარ იმ დონეზე ფორმაში, როგორც უნდა ვიყო. ჩემი დიდი მონდომები და ჩემი იმედით ჩავდგები ფორმაში და აღარ გავჩერდები რა. ვინც უნდა, როგორც უნდა, როცა მექნება შემოთავაზება, სულ ვიჩხუბე. არ არის პრობლემა, ძმაო. პირველ რიგში მინდა ახლა მადლობა უთხრა. იტო მე მწვრთნელი არ მყოლია რა. იტოში მთელი ჩემი საძმაკაცო, მთელი ჩემი სოფელი იყო ჩემი მწვრთნელი. ყველა ვისაც კი შეეძლო დაწყებული 10 წლის ბავშვიდან დამთავრებული 30-40 წლის კაცებით ყველა მე სპარინგებოდა რომ ფორმაში ჩავდგარიყავი. ყველას დიდი მადლობა და ეს გამარჯობა იყო და იქნება ყველა ჩემი გამარჯობა ჩემი შვილის რა, ჩემ გოგოს დაუპირდი ჩემ პატარას. მითხრა რომ мама შენ უნდა გახდე ჩემპიონიო და დაუპირდი რომ გავხდები ჩემპიონი და არ გავჩერდები. დავარდები, აუდგები უფრო მაგარი რა. მადლობა ჩემ მოწინააღმდეგეს, მართლა მაგარი ბიჭია. ჩემთვის გამარჯვებული ხარ ძმაო, იმიტომ რომ ბევრს არ ყოფნის ვაშკაცობა აქ შედადგეს რა. გენაცვალე, კაი ბიჭი ხარ. გეთანხმები, ძალიან ბევრს არ ყოფნის გამბედაობა რომ ამ რინგზე გამოვიდეს. შეთავაზება აუცილებლად გვექნება კიდევ ერთხელ. გავაცილო ჩვენი მებრძოლი. შემდეგი წყვილი. წონთი კატეგორია 76 კილოგრამამდე. ვანო სოფრომაძე. ჩემი აზრით მურვანი უსახელოდ გამას კონტრაქტს. მისი მოტივაციაც ერთ-ერთი მიზეზი იქნება ჩემი და როგორი მაგარი დასაფასებელი არის თელი სოფელი რო გვერდში უდგას, ამხნევებს, ეხმარება, ესპარინგება, ეს ამხელა მოტივაცია არის. მეც ესე ვარ გაზრდილი. კი და როგორც მანახსენა დიდი ხანია მას უნდა გამას რინგის ესე რა თქმა უნდა გაზიარება და მიხარია რომ ჩვენი საბურავები და ჩვენი რინგი ხალხს აძლევს იმის სურვილს რომ ივარჯიშონ და ახლობენ, რადგან სპორტი გვახლოვს და ესეთ მაგარ ბრძოლებს ხელოდება. მისი მეტოქე მას აქვს უკვე ჩატარებული ერთი ბრძოლა კონტენდერ ლიგაში შიშველმუშტებზე. სამწუხარო წააგო, მაგრამ დაბრუნდა გამარჯვებისთვის. ლუკა გასიტაშვილი. და მადლობა ასევე გროუგროუს, რომ ასეთ მაგარ ბიჭებს აძლევს იმ საშუალებას, რომ ჩვენი რინგზე იბრძოლონ. მადლობა სპონსორობისთვის. რა შეიძლება ლუკას, მე მახსოვს ლუკას დებიუტი, მან შიშველ ხელებზე იბრძოლა. საკმაოდ გამოსული ბიჭთან, ლასკაროთან, შიშველი ხელები. კი, ნოკაუტი წააგო, მაგრამ საინტერესო ბრძოლა ქონდა ნამდვილად გამავორის. ვანო სოფრომაძის შესახებ არაფერი არ ვიცი, თუმცა გვარი მეტყველებს რომ ესეთ ბატონიდან უნდა იყოს. გასიტაშვილი არის გორიდან, მას აქვს კრივის ბაზა, როგორც ვიცი კრივზე ვარჯიშობს. გუშინ დავეხმარე კიდეს ლაპებზე დაუჭირე, აშკარად ძალიან ნამდვილად აქვს ამ ბიჭს, რაც მის ფიზიკურობაზეც აისახება. გორიდან ვინც არის, მე მგონი ყველა ძლიერია ფიზიკურად, მე ძალიან ბევრ სპორტმენს ვიცნობ, თან გორი ესე არის. სპორტმენების ქალაქია რა, რატომაც ჩემპიონების ქალაქი. მაგარი სპორტმენები არიან. ასევე ჩვენ მის კუთხეში ყედავთ გიორგი ბიბილოს, გამას მებრძოლს, ალბათ მასთან ვარჯიშობს და ნახოთ აბა როგორი კრივის სკოლა აქვს ლუკას. აწი უკვე კენტუსებით, MMA-ის გადათმანებით. აქ მოსინჯავს თავს. ნახოთ სოფრომაძე ვანო როგორ გამოვა. ფიზიკურად ათლეტია, საკმაოდ კარგი აღნაგობის. პირველი რაუნდი. ჰოი. გაიხსნა ბრძოლა. ვაუ, პირველივე დარტყმი. ეგრევე ნოკდაუნი. ჯებით დაანოკდაუნა. ოჩა ლუკას, ოჩა ნამდვილად მომზადებული ამ ბრძოლისთვის. ვაუ. ძალიან მაგარი ჯები იყო. ეხლა წავა. როგორც ხვი ძლიერი დარტყმები. ვაუ. როგორც ხვი ძალა აშკარად არაკლია ლუკას. ორივე კარგი კრივის დონეში დგას, თუმცა ვანოს თავი ძალიან მაღლა აქვს აწეული, რაც ცუდია მისთვის. მოძრაოს ვანო, ცდილობს რომ მე მგონი კონტრზე დაიჭიროს.
გასიტაშვილი მარტო ჯებს იყენებს ჯერჯერობით. რაც ძალიან საინტერესოა. ალბათ მითითება აქვს თავის კუთხიდან რომ მარტო მარცხენა თიმოძრაოს. აი ხლა მი კარგი დარტმა მიიღო თვითონაც. თვითონაც ო პო. თვითონაც დაუბრუნა, კარგი გაცვლებია. ნამდვილად შესანიშნავია. ვაუ, სოფრომაძე დაბრუნდა ბოლოს. სოფრომაძე იდეალურად დაბრუნდა. ედავთ კლინჩი უკვე აშკარად მის უპირატესობას. ჩემი ეთქავს საჯმონდა გააჩეროს. ჩამორჩება. ნამდვილად არ ჩამორჩება სოფრომაძე ფიზიკურად ლუკას. იდეალურ ბძოლას ვთავაზობენ ეს ახალგაზრდები. კი. ანუ ახლო გაცვლებში არის რაც შევამჩნიე, ასე ვთქვა, ძლიერი და გასიტაშვილი კი დისტანციიდან ჯაბნის მას. კი. ნამდვილად ესია. გასიტაშვილს თვალზე მე მგონი პატარა სინიაკიც ეთყობა, ჩალურჯება. მარჯვენა თვალზე. კი, ნამდვილად მიიღო მან უკვე ვანოსგან დარტყმები. თუმცა ისევ ძლიერად უპასუხა. კი. ოპ. ასე ვანოს დაუბრუნდა. მიდის ამან ნამდვილად საუკეთესო რაუნდი არის ალბათ. ლამაზი გასვლები დისტანციიდან. ძალიან. ვაუ. ძალიან კარგი უკანა პირდაპირ დაუბრუნდა. მეორე ბრძოლა არის, პირველი ბრძოლა დროზე ადრე მოჩა და აი მეორე ბრძოლაში ალბათ ამ რაუნდს მე გასიტაშვილს მივანიჭებდი, თუნდაც იმის გამო რომ ნოკდაუნი იყო, მაგრამ ნოკდაუნი რომ არ ჩაგვეთვალა, ძალიან თანაბარი რაუნდი იყო. შენ რას ფიქრობ, ლევან? ნამდვილად გეთანხმები, პირველმა ნოკდაუნმა გადაწონა, მე ისე ვფიქრობ ეს რაუნდი, თუმცა ვანო ისე მაგრა დაბრუნდა ბრძოლაში, რომ შეიძლება რომ არა ეს ნოკდაუნი, ფიქრობ თანაბარი რაუნდი არის. რომიას ან შესაძლოა დაზე ლინჩის ხარჯზე ხო არა ვარ კრივის ორგანიზაცია და აქ არ მიდის ქულების დათვლა ისე როგორც კრივში. მე ვფიქრობ რო არა ის ნოკდაუნი ვანო შეძლებდა ამ რაუნდის წაღებას. მე უყურებდი ბიბლურს აშკარად წაიღო მე ჩემი სუბიექტური აზრი არის ეს არის საჯის გამოსახედი. კი მე უყურებდი ბიბლურს და მის სამითითებები რომ პირდაპირებზე ემუშავა ჯები ოვერჰენდი და ვნახოთ როგორ გაითვალისწინებს გასიტაშვილი. აბა ვნახოთ უყუროთ. კარგი მოძრაობა, კარგი მატყუარა. ო ვაუ ვაუ ვაუ. ოპა. ახლა ნოკდაუნი თვითონ გასიტაშვილს. პირიქით მიიღო ნოკდაუნი გასიტაშვილმა არა. როგორ ბძოლას თავაზობ ბიჭები ტაშესვლას. ნამდვილად აღმოგის აღმოგისმეტების ღირსია ზონი. ჩემი აზრით ეს ორივე ბიჭი იმსახურებს გამას კონტრაქტს. სვერავენ ერთმანეს, სვერავენ, იმიტომ რომ ორივე მოსინჯეს ერთმანეთის ზალა. აუ და ისევ გაატარა დარტყმა, თუმცა აქ მე მგონი ფეხი აუცურდა. ძალიან კარგი დარტყმა გაატარა ვანომ ეხლა, მაგრამ არ შეუმჩნევია. ისევ ატარებს, ჩემი ხელები უნდა აწიოს კაცლებში. ნამდვილად ვანო უფრო ატარებს ეხლა რო უყურებ დარტყმებს. ყრიმალი შეუსივდა კიდეც უკვე, მაგრამ ხედვაში აშკარად არ უშლის ხელს. ხო, დაბლა აქ უფრო ლოყის მიმდებარე და აკასიებული და თვალთან ოპ ოპ შესანიშნავი მარცხენა ლუკასგან. ძალიან კარგი მარცხენა პირდაპირი აქვს ლუკას. თან საკმაოდ ძლიერად ურტყავს პირველი ნოკდაუნის მარცხენა პირდაპირით შეასრულა მან. რაც მინდა აღნიშნო ამ ბიჭებში ასეთი თავდადება. დომიანი ნოკდაუნია. ეს ძლიერი ნოკდაუნია ნამდვილად. დომიანი ნოკდაუნია. უნდა გააჩეროს ფსაჯმა და აჩერებს ასაკურებია. ნამდვილად შესანიშნავი ბრძოლაა. ის სისხლის ვანოს ასეთი დარტყმების მერე ძალიან რთულია რომ სისხლი არ გდიოდეს. გააჩერა მსაჯმა. უმაგრესი ბრძოლა შემოთავაზეს ბიჭებმა, ულოცა ლუკა გასიტაშვილს. ამ ბრძოლაში ტექნიკური ნოკაუტით გაიმარჯვა ლუკა გასიტაშვილი. ატივის თემა რაც თავარია მე ბრძოლებს შორის, რაც ძალიან დასაფასებელია.
ლუკა, გილოცავ გამარჯვებას, ძალიან კარგი ჯგუფი იყო. გაგვიზიარე შენი ემოციები. პირველ რიგში მოგესალმებით უყალას. მადლობა ორდანებისთვის. რა შეეხება ჯგუფს, რავი, კარგი ჯგუფი ვარ ჩვენ, მე მგონი ორივე მებრძოლმა. პატივისცემა შენს მოწინააღმდეგეს და დარწმუნებული ვარო კიდე გააგრძელოს. ბიჭი მაგარი ბიჭია ძალიან და საიტერო ჯგუფი გამოვიდა მე მგონი. თუმეტებები ტაში. მადლობა, მადლობა. გეთანხმები, მაგარი ჩხუბი იყო, ორივე ძალიან მაგარი ბიჭები ხარ, დიდი იმედი მაქვს რომ არ გაჩერდებით, გააგრძელებთ, იშრომებთ და დაბრუნდებით უფრო ძლიერები. და ვნახავთ თქვენ საუკეთესოს ვერსიას. გავაცილოთ ჩვენი მებრძოლი. წონთი კატეგორია 63 კილოგრამამდე. რაინდი ბოლქვაძე. აშკარად ეს ბიჭი ბათუმელია, რადგან ამდენი ესე უკვე პუბლიკა, ელი პუბლიკა მისი ყოფილა. ჩვენს რაინდი ბოლქვაძე სპარინგებიდან არის აყვანილი, ძალიან კარგად ისპარინგა ამ ბიჭმა. რაც ნახე მე სპარინგებზე, იდეალურად ჰქონდა ენერგია, გაძლობ ბოლაში, კარგად იტლინჩავა. და ანუ პიკოპო სამი რაუნდისთვის გზად არის. კი, ნამდვილად თვითონ ამტანი ბიჭი არის, საკმაოდ კარგი დარტყმები აიტანა. მისი მეტოქე გიორგი ციკლაური. გიორგი ციკლაურის ნამდვილი რკინის ადამიანია, აი როგორც ციკლაურის ჩვევიათ. იმიტომ რომ გიორგი ციკლაური ჩემთან ერთად არის გაზდილი დარბაზში. მე ბავშვი ვიყავი, როცა გიორგი ძალიან მაგარი იყო, ძალიან მაგრად ვარჯიშობდა. აი თეთრი ჩურით ფსურდა რა, რომ ისე მონდომებით ემზადებოდა სულ. შეგიძლია აი ამაყოთ ამ ბიჭით, რადგან ეს ბიჭი ციკლაურია, 95 წლის არის, 20 წლის ბიჭთან იზიარებს რინგს და მე როგორც მახსოვს მისი პირველი ბრძოლა შედგა გიორგი ყოჩიშვილთან, მან ძალიან მაგარი ბრძოლა, მაგრამ მან გვანახა რკინის გოლი. დამარცხდა, თუმცაღა უნდა აღინიშნოს, რომ გიორგის 2014 წლის შემდეგ აღარ მიუღია მონაწილეობა აქტიურ სპორტში და გამამ ეს ბიჭი დააბრუნა. დააბრუნა ნამდვილად სპორტში. გიორგი ჩემთან ერთად იყო მსოფლიოს ჩემპიონატზე და ვერცხლის მედალოსანი არის ის. ძალიან მაგარი, აი საოცრება იყო მისი ბრძოლის ყურება. მიხარია ასეთი ადამიანი, რომ იზიარებს ჩვენს საბურავებს. დავალოდები მისგან დაბრუნებას, ძალიან მაგარ ბრძოლას ვალოდები, იმიტომ რომ რა როგორ შეიძლება რაინდიც და ამტანი ბიჭია, გიორგიზე კი ვიცი რომ რკინის გული აქვს ნამდვილად და ახლა გაიტესტება რომ უფრო რკინის გული აქვს და რომ ასაც ფოლადის გული. ნახოთ, ნახოთ, მე ნამდვილად მაგარ ბრძოლას ველოდები, თუმცა როგორც აღნიშნე გიორგი ჩემთან ერთად არის დარბაზში გაზდილი, ასევე მოგვარია. თან მოგვარი არის. საინტერესო რამ იქნება მისა ორივე მეურვეს, იმიტომ რომ დავინახე რომ რა ინტერნეტში იყოს. ნახოთ. პირველი რაუნდი. ფაით. მოდი უყუროთ და დავტყვეთ ამ ბრძოლით. ნამდვილად შემიძლია რომ ესე ვთქვა. ვაუ, აი როგორ გითხარი, ეგრევე აქტიურად დაიწყო ორივე. მაგრამ კარგად მიიღო გიორგი ციკლაურმა. კი, კი. ვაუ. ლინჩი დარტყმები, შესანიშნავი ბრძოლა არის. კარგი პირდაპირით ამუშავდა გიორგი ციკლაური, ძალიან ვაუ. ამ ბრძოლაზე თვალი არ უნდა დაახამხამო. ზუსტად, ზუსტად ესეა, შესაძლოა ერთი თვალის დახამხამება და გამოგჩეს ისეთი მომენტი, რომელსაც რაინც აშკარად უტყობა დარტყმების სახეზე. ძალიან საღნიშნე, ტექნიკურად ბევრად მაღლა არის. ძალიან მაღალი დონის მოკრივე იყო. მაგრამ აშკარად რაინდი თავის სულისკვეთებით აი ნახე აბანასეს ამწელაფერს, ძლიერი დარტყმული ვარტყა. კარგი ოვერჰენდი აქვს რაინდის, უნდა შევაქოთ ეს ბიჭი. როგორც ქვისისხლიანის საღამოა. კი, ოპ, ოპ, კარგი. კარგი კომბინაციების სერია. ნახე რა იდეალური ჩაგდება იყო. ოჩაგიორგის კინჩი რას იზავენ? ხარს ლებს რომ არყავს, კეფა, კეფა, აქ კეფა შეხდება. მოდი,
საჯმა გააცალკევა, რადგან ძალიან მაგარი გაცნები. ნამდვილად შესანიშნავი მორთაბძოლა. ორივე მებრძოლს ეტყობა შეუკეთება. ორივე, ორივეს უნდა ბძოლა, ნახე, მოდიო გიორგი ეუბნება. ასევე ძალიან გადახდა, ძალიან მაგარი ოვერჰენდი რაინდისგან. მაგრამ რატომღაც ვფიქრობ, რომ რაინც ზიანთან ერთად ფიზიკური მომზადების ნაკლებობა შეყოლდან გამასაბურავებში დიდაც იმწროვეა, არ გაქვს მომენტი რომ დაისვენო სულ ხარ ბძოლაში და როგორც ჩანს რაინდის უკვე დრო ძალიან მოძდის ცხვრიდან სისხლი ჰელი. უმაგრესი პირველი რაუნდი. აბოდის მეტებს იმსახურებს ეს ბძოლა. ნამდვილად ტაში ყველა. ძალიან მაინტერესებს. სიამოვნებით ვნახავდი ამ ორივე მებრძოლს გამაში. მაინტერესებს ამ კუთხეების შემდეგ როგორ ვითხრათ. რამიტებს მისცემენ? დიახ, რამიტებს მისცემენ? გიორგი ციკლაურს რაც შეეხება, კარგი დისტანციიდან მუშაობა აქვს. რაინდი ბოლქვაზე კონტრებზე მუშაობს, როგორც შემიშნე. კი, მაგრამ ციკლაური კარგ ჩაგდებებს აკეთებს მარცხენად. აჩვენებს, ჩააგდებს, ისე ურტყავს, კარგად შედის. ციკლაურის კუთხეში არის მისი მეგობარი ნიკა კონცელიძე, რომელიც ასევე მწვრთნელია და რაინდის კუთხეში არის. უბრალოდ მაინტერესებს რაინდი თავის ყველაზე მძიმე დარტყმებს აკეთებდა ჯებით და ოვერჰენდით და რა შეიძლება ამ რაუნში. ნამდვილად ნახოთ გიორგის როგორც ვთქვი ძალიან დიდი არსენალი აქვს, ნახოთ რამდენად არის სპორტში დაბრუნებული. გიორგი მე ერთი კვირის წინ აიღო ბძოლა, ესე ჩემილია დავამატაო, შესანიშნავი ოვერჰენდები. ეს ნამდვილი სორტ ნეულცია. ახლა იწევს ისე, კი აშკარად იწევს. ახლა არაფერი არ არის საუბრება ამასობაში. აი, არ ვიცი, რამდენადმე სასწრებს გიო. ახლა ირებს, დატყვევს, ბლოკავს, ფიქრობს, ესაუბრება და კლინჩი გადაიზარდა ეს. დაგვიწერო რაინდი კიდე მოარტყა. მარჯვენა ბაკავოი. თუმცა გიო ისევ წინ მიიწევს. როგორც ყოველთვის ციკლაურებს რაც ჩვევია. არც ერთი ნაბიჯი უკან. ძალიან კარგი დაცვა იყო. რასაც ვფიქრობ, მე მგონი ბევრი დარტყმა არც გაუტარებია, მაგრამ ხელები აშკარად დაუზიანდებოდა გიორგის კონტები, მაგრამ უდაოდ მაგარი რაუნდი. არა, ნამდვილად. აი ეს ჭირდება ამ საბურავს სისხლი, ეს თავდადება და ყველაფერი. რასაც ეს ბიჭები თავაზობენ, უცებ დიდი მადლობა მინდა გადაუხადო ორივე მეგობარს. როგორც შენ აღნიშნე, გიორგი რამდენიმე დღით ადრე აიღო ეს ბძოლა და აშკარად ეტყობა, რომ არ იყო ამ ბძოლისთვის მზად. თუმცა მე გიორგის ვიცნობდა, ვიცი, რომ ნებისმიერ დროს შეუძლია შესანიშნავი ორთაბძოლა შემოგთავაზოს. ასაკის მიუხედავად ეს ბიჭი ძალიან მაგარ ბძოლას თავაზობს. ნამდვილად. რა გადახვდა პირდაპირით, მარჯვენა პირდაპირით. ასევე შოუს ელემენტებიც აქვს გიორგის ბძოლაში. ოჩა, ორივეს ძალიან კარგი ბიჭია. 10 წამია დარჩენილი, ბოლო 10 წამი მეორე რაუნდის. ახალგაზრდა არის, უნდა აღნიშნოთ, რაინდი არის 20 წლის, 15 წლის უფროსია გიორგი. დრო. გამოცდილება. ამ რაუნდს რაინც მიცემდი უდავოდ, მაგრამ დასაფასებელია გიორგის დაცვა, რადგან ბევრი დარტყმა მიიღო, რასაც ხედავდი არ გაუტარებია, კარგ მყარ ბლოკში იდგა, მაგრამ აი ვნახოთ რაინდი როგორ გაქაჩავს მესამე რაუნდს, იმიტომ რომ აშკარად ძალიან შრომის უნარი არის რაუნდი ქონდა. ეს ფიქრობ სტრატეგია იქნებოდა გიორგის და მისი კუთხის, რომ მიეცა ეს რაუნდი, მე ხშირად მინახავს ესეთი გადატეხები.
ნახოთ გამართლება თუ არა ჩემი პროგნოზი, ნამდვილად ტაშის ღირსი არის ორივე მებრძოლი. ნახოთ მესამე რაუნდი, შესანიშნავი რაუნდის დრო დგება, რაინდის თვალზე ჰემატომა ეწყობა. ძალიან და ეს ბელოტროზე ადრე არ დამთავრდეს. ძალიან. ნამდვილად მე სიამოვნებით ნახავდი მეოთხე რაუნდს. შესანიშნავი ოვერჰენდი. შესანიშნავი ოვერჰენდი. როგორი ძლიერი ხმა იყო. ყურს უკან მოხდა ეს კეფა არ არის. აი, კი. მაგრამ ხმა ყურსას მენებშიც კი გაატარა. კი. და გიორგი წყლაურიზადა რბძოლისთვის. არა, ნამდვილად გიორგი მებძოლია. ნამდვილი წყლაური არის. ეთყობა მას ძგენები. უკვე. ოპა. ისლოს იკლინჩაოს თავის აღდგენას სამზიანის. აქტიური კლინჩია პოზიციებისთვის. კი. აუთითებს იყენებს ჩემი აზრით ძალიან ცუდად გიორგი. ძალიან კარგად შეახვედრა რაინდი მარცხენა. შესანიშნავი ბრძოლა. როგორ გაწონასწორებულად გასამხელაზიანის მიხედავად გიორგი ტიკლაური ძალიან გასაფასებელია. ძალიან დიდი გამოცდილების ფონია გიორგი და ხედავ ოპ ძლიერი დარტყმა გაუშემარჯვენა რაინდი. მაგრამ არ ადგას ისევ. ძალიან რთულია ასეთ ბრძოლას უყურება და შენარი ბრძოლა შიგნით. შესანიშნავი კლინჩი მიდის. არ პარკოტი დაუბრუნა. ისევე რაინდი არაჩერებს. დარტყმებში არის ძალიან აქტიური რაუნდი. ძალიან აქტიური. ასეთ ბრძოლაში ხალხი ხედავს იმ თავდადებას მებრძოლებისგან, რაც საჭიროა. ძალიან ძნელია გამოარჩიო საჯების ადგილას ყოფნა ნამდვილად არ გსურს ესე შემთხვევაში. კი, მაგრამ გიორგი წყლაურმა ჩემს მეორე რაუნდი ფაქტიურად დაუთმო, ასევე ნოკდაუნი მეითვალა. ფაქტიურად ძალიან კარგ ჩაგდებებს აკეთებს. დრო. და აი ნახოთ საჯების რაღაცა. ტექნიკური დარტყმები ძალიან ბევრი გაუტარა გიორგი, მაგრამ ასევე ბევრი დარტყმები უპასუხა, ბევრი დარტყმებით უპასუხა, თან უფრო ძლიერი დარტყმებით უპასუხა რაინდი. ამუმაგრეს ბრძოლაში გამარჯვებულია რაინდი ბოლქვაძე. სანამ გამარჯვებულს გადავცემ მიკროფონს, მინდა ისიც თქვა, რომ გიორგი მეც ბრძოლა მიიღო სულ რაღაც 3-4 დღით ადრე. არც ემზადებოდა და პირველ რიგში მინდა, რომ გიორგი გადავიდეს ექიმთან და მეორე ძალიან მაგარი ბიჭია მინდა თქვა და კიდევ ერთხელ ვიხილავდი გიორგის ან კონტენდერ ლიგის რინგზე, ან გამას რინგზე და რაინდ გილოც სავ ძალიან მაგარი ჩხუბი ჩაატარე. ერთ-ერთი უმაგრესი ჯერჯერობით. გაგვიზიარე შენი ემოციები, რას ფიქრობ, როგორ ჩაიარა შენი გეგმა? პირველ რიგში ყველას მადლობას გადავხდი. პირველ რიგში ყველას მადლობას გადაგიხვით აქ მოგზაურობისთვის, ასე გულშემატკივრობისთვის და მართლაც დიდი როლი შეასრულა თქვენმა გულშემატკივრობამ ჩემ ანუ დღევანდელ მოგებაში. და ყველას დიდ მადლობას გიხდით. და მართლაც კარგი ორგანიზაცია, რომელიც ასე მოკრივეებისთვის ატარებს და მართლაც რომ უმეტეს ნაწილად ბევრს გულსაც უხარებს და ბევრსაც წყვიტავს, მაგრამ ის გული და წყვეტა არ არის დამარცხების, ის არის უფრო გაძლიერებისთვის. ამიტომ ყველას დიდ წარმატებას გისურვებ და მადლობას გიხდით კიდევ ერთხელ აქ მობრძანებისთვის. მეტი არაფერი. მადლობა დიდი ყველას. გავაცილოთ რაინდი. ამივენზე კენტუსებით ბოლო ბრძოლა. წონითი კატეგორია 70 კილოგრამამდე.
ნიკა აბულაძე. ძალიან მიხარია ასეთი მებრძოლები რომ შეგვემატა. ნამდვილად სამაგალითოები არიან, თუნდაც გიორგის მაგალითი რომ აღვიღოთ, ადამიანმა სამი დღით ადრე აიღო ბრძოლა და ესეთი მაგალითი ზობა შემოთავაზა, ძალიან მოწონილია. ნამდვილად, მე თვითონ რომ რამდენიმე დღეს ვაცდენ ვარჯიშს, აშკარად ვგრძნობ ფორმასთან. უკვე შორს ვარ და რაღაცნაირ თვითდაჯერება მაკლდება. აუცილებელია აქტიურად ყოველდღიურად ვარჯიში და თან როგორც აღნიშნე თავიდან გიორგი, დიდი ჩაგდება აქვს ბოლებს შორის. მისი მეტოქე ლადო იოსელიანი და დღევანდელი იუვენტუსის ბოლო ხელთათმანით ბრძოლა ძალიან საინტერესოა. 70 კილო არის, როგორც ხედავ ნიკაზე დიდი არის ლადო სიმაღლით. ლადო მოვიდეს და დავნახოთ. არც ერთ ბრძოლას არ ჩაუვლია ფოთაშორის სისხლის გარეშე, როგორც ხედავ და ძალიან მინდა რომ დღევანდელი ბრძოლა სისხლის გარეშე არ დამთავრდეს. ბრძოლები ეს უყვარს ჩვენს მაყურებელს და გვიყვარს ჩვენს ბრძოლა, ეს უყვარს ჩვენ მებრძოლებს. მე ნამდვილად ძალიან მიყვარს როცა მირტყავენ მეც უნდა ვურტყა. კი თავის რომ არ მირტყავენ არ გამომდის რაღაცნაირ სასიამოვნო ბრძოლა. მაყოფი ვერ ჩები იმძოლი. კი, ნამდვილად უნდა აღინიშნოს რომ ლადო ნევრად მაღალია, თან უფრო მაგარ ფიზიკურ ფორმაშია. ნიკასთან შედარებით, მაგრამ ყოველთვის ხომ იცი კონტები ბრძოლას არიგებს და აბავ ნახოთ რა ბრძოლა შემოთავაზებენ მებრძოლები. უბრალოდ აღინიშნოს მისი ატლეტური აღნაგობა შედარებით ნიკასთან, ნახოთ აბულაძე როგორ იასპარეზებს ფორმაშია. მაჩეს ახერ ჩვენ ინფორმაცია პირველი რაუნდი არ გვაქვს. დააჭულა როგორც ისე ორივე ეს სპარინგი აქვს განახლდა და დარწმუნებული ვარ და რა წუწყოს არ შეაჭრა. ლადო აქტიურად პირველ ნომრად დაიწყო ლადო მუშაობა. კარგი მატყუ არა ილეთებს აკეთებს. კარგი ჰუკი დაიხნა უხედრა. მარცხენა ჰუკი კარგად იჭერს, ძალიან დაბლა ჩადის. კანელოსნაირად უკიდან ამოარტყა ხელი. არც იმჩნევს ლადო იოსელიანი დარწმუნებს. ოპ, კარგი მხარი, ისევ მხარი. ნახე. მე მგონი ბოლო იდაყვი მოხდა. ლევონ, მე მგონი ბოლო იდაყვი მოხდა უკვე. ვერ დავინახე. აი, აშკარად ეთყობა კრივის სკოლა. ნამდვილად იდეალური კრივის სკოლა აჩვენა. შესანიშნავი. დარწმების შესანიშნავი სერია. არ მგონია რომ ეს ბრძოლა გაგრძელდეს. და ამ ბრძოლამაც არ ჩაიარა სისხლის გარეშე, ადგა მებრძოლი. არა, მაგრამ ნამდვილად ტაშის სისხლია. 4 ბრძოლა, 4 მაგარი პერფორმანსი და 4-ვე ბრძოლა სისხლის გარეშე არ ჩაუვლია. შესანიშნავი მებრძოლი. ძალიან კმაყოფილი დავჩი ლადოთი. ასევე ნიკას არ დაუკარგოთ თავისი შემართება. ამ ბიჭ მაქსიმუმი გააკეთა ალბათ რაც შეეძლო. ძალიან ძნელია ახლა, მე რო ვუყურებ რამხელა უპირატესობა ჰქონდა ლადოს ფიზიკურად და ასევე როგორც ჩანს ტექნიკურად ძალიან კარგი მოკრივია. ამ ბრძოლაში ტექნიკური ნოკაუტით გამარჯვებულია ლადო იოსელიანი. ლადო გილო ცალ გამარჯვებას, მშვენიერი დებიუტი იყო. საზოგადოებასთან ბოდიში ლადო ქართულად კარგად ვერ საუბრობს და თავის საზრს ქართულად ვერ გვეტყვის. Я поздравляю с победой. Расскажи про свои ощущения. Так ли ты собирался закончить этот бой? Всем добрый вечер. Так быстро не собирался заканчивать, но пришлось. Ну, надеюсь, в следующий раз посильнее соперник будет, потому что надо почувствовать бой. И спасибо вам, что приняли меня на этот шоу. Ой, огромное спасибо всем зрителям, кто поддержал.
Спасибо вам еще раз. Обязательно найдем соперника намного сильнее, в этом нет никаких проблем. Но твой соперник тоже хороший человек, потому что он взял и смог выйти на этот ринг. Большое спасибо ему, конечно, я забыл сказать ему, что он вышел. Он, скорее всего, знал, где я был, где выступал, наверное. И все равно вышел. Спасибо ему огромное. И удачи, что вы здоровье. Ахлаки, кавад силот ладо. Твой наруиц, магра, медзан, мигуарс, да, рац, мигуарс, и сицреба. Шишвели муште бит брзола. Минда гамуват ходо, пирвели цхуйли. Центи категории, ормоз да тексмет килограммам, де. Дато Сурманидзе. Дата Сурманидзе, როგორც ვიცი, არის ბათუმიდან. Ძალიან საინტერესო ბრძოლა გველოდება 56 კილოგრამში. ის შეხვდება გამოცდილ მებრძოლს დაჩი თველია შულს, დიახ დაჩი დაბრუნდა ჩვენ საგურავებში. გამოცდილ მებრძოლს ხვდება, ეს ძალიან დასაფასებელია. თველია დაჩი და თან დაჩის გამოცდილებაში შიშო ხელებზეც მინდა აღვნიშნო და მაინტერესებს როგორ გაართმევს დავით სურმანიძე ამას თავს. და როგორ ფორმაში ასევე დაჩი თველია შული. Миси Метоке. Арис, я сейчас говорю, гамма светерани. Беврич Кубьяк, Чатаре Були. Конкретули, мы здесь обезгамо. Цауи, да, маграм изда брунда, да. И сеунда гамма шимохведра. Дачир твели яшвили. Ну, вот видите, дачи заангал формашия. И сам брунами сусам задебода, маграм нахот, статус урманзе, раз дау перспорем дачи. Чем я зачем стал лучше, что это аудес, дачи, разом შეიძლება ამ ტაჩის ბრძოლები ჩვენ საერთოდ გამასახსენ ნახო და დაუცხრეს შეხედვით. ეს ახლა ნამდვილად უფრო კარგად იყოს. ახლა მომზადებული ტაჩისთვის ვიდრე ტაჩი დაწესდეს. მაგრამ აქ შეშველი ხელებია ლევან, ჩვენ საგურავში შეშველი ხელები ყოველთვის ბევრ მოულოდნელ მომენტს ქმნის, ასე რომ ამ ბრძოლაში ყველაფერი შეიძლება მოხდეს. ერთხელები, გეთახები. და ასევე მინდა ვთქვა ის, რომ ამ ივენტის გარდა ამ ივენტის შემდეგ იწება გამას თავარი ლიგის Scarface-ის ივენტი, სადაც გათამაშდება ორი საჩემპიონო კამარი და ასევე მეგობრებო, თხოვნა გაწიო ტელეფონები გადაღება არ შეიძლება. გაფრთხილების მერე ჩვენ დაცვა გაგაფრთხილებ, მერე სამწუხაროდ წაგართმევენ ტელეფონს. ასე რომ თხოვნა არ გადაიღოთ. და ასევე გამას ივენტზე ჩატარდება სამი ბრძოლა შიშველ ხელებზე და ერთი საჩემპიონო ბრძოლა იქნება შიშველ ხელებზე, რაც უდავოდ საინტერესოა. ახლა კი დაუბრუნდით ჩვენს ბრძოლას და ასევე საერთაშორისო იქნება სამი ბრძოლა. იო, გამას ივენტზე. რაც უფრო მეტად მიმზიდვას და ინტრიგნულს ხდის ამ საბურავებს. დაიწყო ბრძოლა, გაიხსნა ბრძოლა. დაიწყო ბრძოლა, დათუნ დაიწყო. ლაითად დაიწყეს აქტიურად. დათო ცაცი ამ დგომში არის. ვაუ! ოპა, დაჩის იდეალური შესრულება. მარცხენა ჰუკით. ლაითად დაიწყეს, შეხურებას იწყებენ ბიჭები აშკარად. დაჩი დისტანციაზეც ცდილობს აშკარად რომ მეტოქე მოიგერიოს. ელოდება მეორე ნომრად ცდილობს დაჩი. თან ძალიან ლამაზად. შვენივრად გასფიქრობ. ძალიან რთულია ასეთ შიშველ ხელებში. კარგი ჩეკოკით დახვდა ისევ დავითი. ძალიან რთულია გამასაბურავში შიშველი ხელებით ასპარეზობა, იმიტომ რომ ყველა დარტყმა შეიძლება დაგაძინოს მარტივად რომ თქვათ. ნუ ზიანის მომტანი უფრო არის. კი. ნუ კარგი გადახრა და კარგი კორპუსში დარტყმა იყო დათოსგან. საინტერესო დაზვერვითი პირველი რაუნდი მიდის, მინდა ვთქვა. კი. ორივე ცდილობს შეხურებას. კარგად იღებს დაჩი. ორივე მიიღო კარგი დარტყმები. კი, კი. თუმცა ორივე ძალიან ისე თავისუფლად დაიტანეს. შენ შესაძლოა საჯი ძოლისკენ მოუწოდებს ორივეს. ძალიან საინტერესოა, წინა 4-ვე ბრძოლაში როგორც მახსოვს პირველივე რაუნდში ვიხილეთ სისხლი და შიშველ ხელებში ძალიან აქტიური იყო ხელთათმანებით ბრძოლა. კი, მაგრამ ამას აქვს თავის სპეციფიკა, შენს კარგად ის ლევანში შიშველი ხელებით ბრძოლა. ო, ძალიან ძალიან ფრთხილო. აპლოდისმენტებით ამხნევს პუბლიკა, რომ ვიხილოთ მეტი სისხლი და მეტი დარტყმა და მეტი ბრძოლა.
კლინში დაიჭირა დავითმა. თუმცა ორივე ურტყავს. ორი ხერეთ მიუჩა. სტილოს ჭიაი პირატესობა ვერ აიღო დავითმა. პოზიციური პირატესობა მინდა გითხრა რომ ქონდა, მაგრამ ძალიან ვერ გამოიყენა. კი, ვერ გამოიყენა და დაჩი მისთვის სასიკეთოდ გამოიყენა ბევრად. და სიმართლე გითხრათ, ველოდები მე დათოსგან უფრო მაგარ ბრძოლას. დაჩიმ რა, კარჩე მეორე რაუნდი უფრო აქტიური იქნება. პირველი რაუნდით ვერ დავჩი სიმართლე გითხრა. ვერც მე მოხიბლული. მაგრამ ძალიან კარგი ჩეკუკი იყო მაგალითად, რაც ამ იმ პირველ რაუნდში დაუჭირე დაჩისგან. ასევე კარგად მოძრაობს დათოც და ნახოთ. ნახოთ. მინა დაუფასო ამ ბიჭებს ის თავდადება, რადგან შიშოხელებზე იბძვიან, მეტი ტრავმა, მეტი ჭრილობა არის, მეტი სისხლი და ველოდები ამ ყველაფერს მათგან. და მეორე რაუნდი დაიწყო. ძალიან კარგად გასცე, უნდა აღნიშნოთ, დათო ძალიან კაი კრივის დგომში დგას. კი, შეკრულია, ძირითადად კორპუსას კარგად იცავს და ძალიან კარგი კომბინაცია. 1-1-2 იდეალურია. აშკარად გააქტიურდნენ მებრძოლები, აშკარად. შეეტყო რომ მეორე რაუნდია უკვე გახურდნენ და დაჩი ხელი იტკინა, როგორც ხედავ. დაიზიანა ხელი, ვერ ხედავ. 4. დაბლა არის, იმედი ამის გამო არ გაჩერდება ეს ბრძოლა. შეძლებ დაჩი გაგძლებას. 9. 10. ჩახსნაბ საჯმა, თავარამ საჯმა, დაჩი ხელი დაიზიანა. ვერ დავინახე სიმართლე გითხრა, სად მოარტყა. ნეკრში მოხდა, ლევან შემელია გითხრა, მარჯვენა ხელი მოარტყა ნეკრში და დიდი ალბათობით ალბათ უფრო მენჯის თვალში მოარტყა და ნეკრი არ მგონია რომ ხელი ან მოტეხილი ჰქონდეს ან აღორძობი. ამ ბრძოლაში ტექნიკური ნოკაუტით გამარჯვებულია დათო სურმანიძე. დათო, გილოცავ მოგებას. გაგვიზიარე შენი ემოციები, ფიქრობდი თუ არა რომ ეს ბრძოლა მასე დამთავრდება? მოგესალმებით ყველას, პირველ რიგში მინდა მადლობა გადაგიხადოთ აქ მობრძანებისთვის. მიყვარხართ ყველა და გაფასებთ. ხოლო რაც შეეხება ჩემს მედოქეს, ანუ ერთი დღით ადრე გავიგე, რომ მასთან მიწევდა ჩხუბი და ანუ შესაბამისად მომზადება ვერ მოვასარი. და შეძლებს და გვარად ყველაფერი ვეცადე, რომ მომეგებინა რა თქმა უნდა. მადლობა მას, გულიანი ბიჭია და გამოძდილი ბიჭია. და პატივისცემა მას, რომ აქ ჩხუბობს უკვე დიდი ხანია. და ჩემი პატივისცემა და ყველას პატივისცემას იმსახურებს ეს კაცი. მადლობა დიდი და მადლობა თქვენ. გავაცილოთ ჩვენი მებრძოლი. შემდეგი წყვილი, წონთი კატეგორია 65 კილოგრამამდე. ლუკა შარმაზანიშვილი. შარმაზანიშვილს 1-3-ზე აქვს რეკორდი, ბოლო ბრძოლა მან გამარჯვებით დაამთავრა კონტენდერ ლიგაში. მას აქვს რემაჩი ლუკა კაპანაძემ, დაუძლია მას ბრძოლა, აიღო შორტ ნოტისზე ქუში. და ლუკა მას აქვს გამას კონტრაქტი, მაგრამ მან დაინახა რომ ბრძოლა იშლებოდა, ის იყო მზად ბრძოლისთვის და მას ეს თავდადება ნამდვილად უნდა დაუფასოთ. ნამდვილად კარგი ბიჭია, მე მახსოვს ლუკა კაპანაძე, ასევე შარმაზანიშვილს მახსოვს, კარგად ბრძოლობს, ორივე შეესწება. შეგახსენებთ მეგობრებო, ლუკას უნდა ეჩხუბა დაჩი რთველიაშვილთან და როგორც მანამდე ვიძახთ, წონა ვერ ჩააბარა და ზუსტად მაგის გამო ჩაეხსნა ბრძოლას. მაგრამ მისი მეტოქე, ლუკა კაპანაძე, ამიოდა საფასებელია ეს თავდადება, მაგრამ მინდა თქვა შარმაზანიშვილს რამდენიმე სიტყვა, მან 4 ბრძოლა ჩაატარა კონტენდერ ლიგის რინგში და უკვე მიიღო გამოცდილება საკმაოდ. კი, შიშოხელებზე ჩაატარა ბრძოლები, უბრალოდ ასე რომ ვთქვათ, ჩემი აზრით მას უკვე აქვს ნაბრძოლი კონტენდერ ლიგაში. გამას კონტრაქტიც მიიღო, უბრალოდ ნახე ესეთი გამოწვევა, ლუკას არ ყავს მეტოქე და ამ ჩხუბს დათანხმდა.
თვითონ გამოაჩინა ინიციატივა და ინიციატივა გამოაჩინა გუშინდა. ჩემი აზრით აპლოდისმენტების ღირსია ეს ბიჭი. როგორც აქავდა ახსენა short notice-ია ეს ბრძოლა. და რაც შარმაზანშვილს ემდოდა მე თქვა ის არის რომ სპარინგებზე მაქვს მე ამიჭი სპარინგები ნანახი და ჩემი აზრით რინგში რატომღაც ვერ ახერხებს თავის გამოჩენას, რადგან უკეთესი მებრძოლია სპარინგებზე არიან ესეთი ადამიანები. კი, ძალიან ბევრები არიან ისინი, თუმცა უნდა აღინიშნოს რომ ლუკა ფიზიკურად არ ფორმაშია, შარმაზანშვილს მაქვს საუბარი წინა ბრძოლებში მანაჩვენა რომ ფიზიკურად ძლიერია. და ნახოთ თუ აიღებს ლუკა რევანშს. შარმაზანშვილი ისევ კლინჩავს, საბურავს იჭერს. შეიძლება ეს. აუ, თუმცა ცდილობს კლინჩში მუშაობას, ცდილობს კაპანაძე აკავებს შარმაზანშვილის კლინჩს, კარგად აკავებს, ჩემი ეს კარგად უმკლავდება. ნამდვილად. არა, დამაზიანებას ხმებს. არა ძლევს საშუალებას, რომ იმუშაოს კლინჩში. აშკარად კაპანაძის ესე ვთქვათ გეიმპლენი იქნება დისტანციიდან მუშაობა. შარმაზანშვილმა ხელი უნდა შეკრას თითები აქვს წინგაშველი და არ მინდა ამ თიში თვალში თითი მოარტყას ერთ რომელიმე. ნამდვილად ორივეს ღია ხელი. კი. დგომი შეიცვალა. კაპანაძე დგომებს იცვლის და საკმაოდ კარგად მოძრაობს. კი, რინგზე აითვისა საკმაოდ კარგად. პირველი ნომრობა გადაიბარა უკვე. მარტივად ირიდებს შარმაზანშვილის ფინტებს. ახლა თვითონ შევიდა, მაგრამ შარმაზანშვილმა მოახერხა და დაიჭირა კაპანაძე კლინჩში, მაგრამ ვერ იყენებს შარმაზანშვილი და ზალიაო, თუმცა მოატრიალა. კაპანაძე ბოლომდე ვერ ახერხებს კლინჩის გამოყენებას, მაგრამ კარგად აკავებს ამ კლინჩს. კი. ანდლად აქტიური ბრძოლა, კარგი მარჯვენა აბერკოტი კაპანაძე შესრულებით. ვახსენე თუ არა კაპანაძემ ჩემი სიტყვები გააცრუა. გაატრიალა. ფიზიკურად არ ჩამოუვარდება საერთოდ, თუმცა მე მეგონა რომ შარმაზანაშვილი ფიზიკურად უფრო ძლიერი იქნებოდა ჭიდაობის მხრივ, ან კლინჩის მხრივ. მაგრამ საერთოდ არ ჩამოუვარდება კაპანაძე კლინჩიც. გონი რომ შარმაზანაშვილის მარჯვენა პირველი რაუნდი ძალიან საინტერესო იყო. კაპანაძე ზვერავდა, ძალიან კარგად ზვერავდა, სხვათა შორის კლინჩის კარგად ამოკეტა. ან შოუს ელემენტები აქვს კაპანაძეს, უნდა აღინიშნოს. კი, ნამდვილად. ძალიან ლამაზად ელგება ამ რინგს. კი. ახლა პუბლიკას ესაუბრება შარმაზან კაპანაძე, ბოდიშით. ძალიან ზედმეტად ჩემი აზრით თავდაჯერებულიც კი არის, რადგან შიშველი ხელებია, მაინც ყველაფერი ხდება. კაპანაძე მე დღეს შეაიღო ბრძოლა, მაგრამ მას ფაქტიურად დასვენებას არ სჭირდება. როგორც ჩანს ფიზიკურად ის ძალიან მაგარი პირველი რაუნდი იყო ჩემი აზრით, მეგობრებო, და აპლოდისმენტების ღირსები არის. სულ ემზადება კაპანაძე, ფორმაშია, ეტყობა მას ფიზიკურ სხეულზეც. ნახოთ მეორე რაუნდში რას შეცვლიან ბიჭები. ნახოთ. და ლუკა მეგრევე შეტევაზე გადავიდა შარმაზანაშვილი, ძლიერი დარტყმები თავის არეში. კლინჩიდან ძალიან ძლიერი დარტყმები მიაყენა შარმაზანაშვილმა. ახლა საჯიგვეფარება უბრალოდ. ძალიან დაძაბული აურა არის აშკარად, იგზნობა რომ რევანში არის, ორივე ცდილობს რომ არ მიიღოს და გამარჯვება. კი, ცდილობენ არ მიიღონ ისეთი დარტყმა რაც ბრძოლის ბედს შეცვლის, მაგრამ ასევე ცდილობენ რომ თავისი გეიმპლენის განახორციელონ.
და მე ხედავ იმას რომ კაპანაძე კარგად ბლოკავს მის დისტანციაზე კარგად ემუშავება კაპანაძე შორიდან არიღებს დარტყმებს ასევე მარჯვენა ხელით ნიკაპს კარგად იცავს კი შემხედრი კარგი მარცხენა გაცვლით ჩეკუტები კარგი აცილება ისევ კლინჩი აქ ხარეთ უნდა იმუშაოს ჩემი აზრით კაპანაძემ და შარმაზანშვილს აქვს ამის საშუალება შარმაზანშვილი აშკარად დაიღალა მოხდა შარმაზანაშვილს ფერდის არეში და აშკარად დაღლილობა შეეტყო მარჯვენა დაახვედრე ლუკა მარჯვენა ლუკამ იგზნოეს თითქოს კუთხეში კარგი კარგი დათმა კაპანაძემ ძალიან კარგი მარცხენა ჰუკი გაუტარა არაფერი არა ჩემი აზრით ხა ესეც ესე რა ვთქვა დომინაციაში კაპანაძემ არ უნდა შეწყვიტოს თუმცაღა შარმაზანაშვილმა ძლიერი მარჯვენათი უპასუხა და კაპანაძემ შესანიშნავი ჰუკი ნოკდაუნშია მებძოლი ნოკდაუნშია მებძოლი ნახოთ გააგრძელებს თუ არა შარმაზანაშვილი ძალიან მოულოდნელი ჩეკი ძალიან მაგარი ბძოლა ძალიან მაგარი ბძოლა ყოჩა აი შეშველი ხელები რატოც ბძოლის ბეც აგზელებს ლუკა აგზელებს ძალიან დასაფასებელია ისევ სისხლი ისევ სისხლი გატრიალდი კაპანაძემ უკვე თავდაჯერება უფრო მოიმატა ბოლო 10 წამიაბავ ნახოთ როგორ დამთავრდება მეორე რაუნდი ბექვისტი კარგი დაუბრუნეს კარგი გაცვლა კარგი გაცვლები ორივეს მხრიდან შესანიშნავი ბრძოლა ძალიან კარგი შესანიშნავი ბრძოლა და აღნიშნოს ის რომ კაპანაძე აი ამ წუთასაც კი არ მიდის კუთხესთან არც ისვენებს მაგრამ კლინჩიდან როდესაც მან შარმაზანშვილი დაანოკდაუნა მე მეგონა რომ იყო გასვის მომენტში მაგრამ რომ აღვიქვი ეგ სიტუაცია უბრალოდ კლინჩი მან ჰუკი მოიკნა მარცხენა ჰუკი და მოარტყა წერტილში მაგრამ დასაფასებელია შარმაზანაშვილიც რადგან ამ ზიანის შემდეგ მან ეს ბრძოლა განაგძო და ამ აბლოდი ფსიქოლოგიურად აშკარად მაგრად მოხმინდებს კაპანაძე შარმაზანაშვილზე ნახე ახლა თვითონ ცეკვავდა კი სულ ძალიან იცი არის თავისუფლად ნახე ჩილ ისე შოუა აი შოუს დავს და ვიზუალური წყალიც კი მიაწოდა წყალი მოითხოვა შარმაზანაშვილმა და წყალიც კი მიაწოდა ესეთი ბიჭები რომლებიც ერთ დღეში ბრძოლას აზღვენ შიშველ ხელებზე და ესე მაგრად ბრძოლობენ კი ოვერჰედი და ბექვისტი თან შიშველი ხელებით ეს აი ნახოთ შარმაზანაშვილი თუ შეძლებს ბრძოლაში დაბრუნებას ნახოთ ნამდვილად კარგად მიდის სწრაფად ფინტავს შარმაზანაშვილი მინდა ვთქვა მაგრამ არაფერი ძმა ხელებში მიიღო თუმცა კარგი ხმა ჰქონდა ამ დარტყმას აპანაძე შესრულებულს ძალიან ძალიან სწრაფად იქნევენ ხელებს აიდა ეტყობათ რომ დაბალი წონის მებრძოლები არიან სისრაფეს სისხარტე თვალის და ხამხაებას არ დაგაცლიან სილოს კაპანაძეც ახლა უკვე კლინჩიც კი იმუშაოს მისი გეიმ პლენიც კი ასე თუ ისე შეიცვალა და დაიხვეწა სერიოზული დომინაცია კაპანაძეს ჩემი აზრით შარმაზანაშვილს სჭირდება რომ გააქტიურდეს მეტად თავდაჯერებულად უნდა შეუტიოს რადგან ესეთი ესე რა ვთქვათ მეორნებად მუშაობით თან არც კონტრაქტებზე მუშაობს ამ ბრძოლას ვერ მოიგებს თუმას უნდა გამას კონტრაქტი თუმას უნდა დაბრუნება თუმას უნდა რევანში მხოლოდ ნოკაუტი უშველის ფიქრობი მხელა უპირატესობა კაპანაძეს უკვე კი მაგრამ ისევ და ჩეკუკები ისევ ძალიან კარგად გადის კაპანაძისგან ვაუ ჩეკუკები თუმცა ლუკა კარგი ორიანი მარჯვენა უკვე ჯებები გაცვალეს კარგი ჯებები გაცვალეს მარცხენა მარჯვენა ლუკა მარცხენა მარჯვენა შარმაზანაშვილი მეგონა გააქტიურდა გააქტიურდა და ვაუ ასევე ისე ძლიერი მარცხენა ჰუკი ლუკასთან აპლოდისმენტების ღირსია ბრძოლა მე მგონი ნამდვილად შესანიშნავი ბრძოლა პოზიციებზე კარგად მუშაობენ მინდა ვთქვა მაგრამ ლუკა кайხა ლუკა кайხა მეტი აქტიურობა სჭირდება ამ ბრძოლას მეტი აქტიურობა შარმაზანაშვილს დაღლილობა შეეტყო შარმაზანაშვილს ლუკა კი კიდე უფრო გააქტიურდა 1-2 ლუკა 1-2 კაპანაძეს გულისხმობ საინტერესო ძველა უნუბერ შარმაზანაშვილი ხო დაზოი ჩემოიფარგლებოდა დასრულდა ბრძოლა შესანიშნავი დაპირდება
ფსიქოლოგიური დომინაციით ლიდერა და გატეხა ჩემი ეს კაპანა. ამ ბრძოლაში საერთა გადაწყვეტილებით მოგებულია ლუკა. კაპანაძე. ნამდვილად, ნამდვილად. მაგრამ შარმაზანშოს გაუკვირდა, ძალიან მაინტერესებს ისი გაუკვირდა, რა გაუკვირდა, იმიტომ რომ ნოკდაუნიც იყო. ბრძოლას როცა უკურებს, ახლოს როცა ხარ, ძალიან ძნელი არის თან გამო. ლუკა. მესამე გამარჯვება ზედი ზეთ უკვე. უკვე თითქმის და ვეტერანი ხარ და გაგვიზიარე შენი ემოციები. ვიცი რომ არ ემზადებოდი ამ ჯგუფისთვის, ერთი დღით ადრე გაიგე ამ ჯგუფზე და პროსტა მოხვედი იჩხუბე და მოიგე. გილოცავ გამარჯვებას პირველ რიგში და მეორე გაგვიზიარე შენი ემოციები და აზრები. პირველ რიგში აქედან დავიწყებ, რომ ბათუმში ვიყავი ჩამოსული, საგულაოდ, საკაიფოდ სვავდი, ვეწეოდი. თავზე ვიჯვავდი პირდაპირ ნიშნელობით და ის ერთი დღეს პახმელის გამოსასვლელად დამჭირდა და რავი, დღეს დილაც ცოტა თავის მტკიობდა. ნიჩიო კაიყო რა ყველაფრის ფონზე. მაგრამ ეს ისეთი გამარჯობა არ ყოფილა მე როგორიც მინდოდა, მაგრამ შემდეგ მთავარ ლიგაში რომ ვიჩხუბებ ჩავატარებ ისეთ ბრძოლას, რომ არავის არასდროს არ დაგავიწყდებათ. კარგად იყავით. წარმატებები ლუკა, გავაცილოთ. და ჩვენი main event-ი. წონთი კატეგორია 84 კილოგრამამდე. ზაალ აბდუშელიშვილი. შესანიშნავი ბრძოლა შემოგთავაზა და დაიღალა. კარგი პერფორმანსი, ფსიქოლოგიური ბრძოლაც მოიგო და ნამდვილად კაპანაძე სწავლობდა ჩემთან და დიდი რესპექტი. არ ვიცი, ეს ალბათ ტალანტია. კი, ნამდვილად. ასე რომ მინდა ერთი ორი სხვა თქვა ამ ბრძოლაზე, კირვალიძე თავისივე ინიციატივით აიღო ეს ბრძოლა 84 კილოგრამის კატეგორიაში. ზალმა ჩააბარა წონა, კირვალიძემაც ჩააბარა წონა. კირვალიძე გამაში დაბრუნებისთვის იბრძვის. 10 კილოთი მძიმეა ზალი ბაბუ კირვალიძეზე. ბაბუს ყოველ მისი მეტოქე, გამას ვეტერანი. კარგად ვიცით ვინც არის. ბაბუ კირვალიძე. მოდი ნახოთ კონკრეტული მიზეზების გამო ბაბუ კონტრაქტს ხელი არ მოაწერა, მაგრამ ეს პლეიის კონტრაქტისთვის 10 კილოთი ძიმე ადამიანთან და ასევე ხაზი გაუშვა შიშველი ხელი. ნამდვილად დასაფასებელია ბაბუს ბრძოლები. საუბრს ნანახი ჩვენ ვაყურებელს ყველას. მას დიდი ამ ბაზა ყავს. შესანიშნავ შოუს გავს ხოლმე ბრძოლის დროს. ნამდვილად ძალიან სანახაობრივ ბრძოლებს ვთავაზობ. ნახოთ როგორი იქნება მისი დაპირისპირება ამ ხელა წონაში. მას როგორც ვიცი ამ ხელა წონაში არ უბრძოლია. 10 კილოთიანი მინიმუმ, ყველაზე მინიმუმი შეიძლება ზა ახონა დაეკლო და შეიძლება მოიმატა შემდეგ. კი, კი. ეს ყველაფერი კიდევ ერთხელ გამოხდა პროგრამას იყო გიორგი კირვალიძე, გიორგი ბაბუ კირვალიძის ინიციატივა, რადგან თავის წონაში ამ მომენტისთვის არ იყო საშუალება რომ ბრძოლა ებრძოლა. 25 წლის კაცი 10 კილოს ძიმე ოპონენტთან და ბაბუ ფსიქოლოგიურად აშკარად მზად არის. ნამდვილად, ნამდვილად. 8 ბრძოლა, აქედან 6 მოგება, აქედან 1 ნოკაუტით. ძალიან საინტერესო და პირისპირება არის მისი დებიუტანთან, მაგრამ 10 კილო ძალიან ბევრს ცვლის. თავის სტილში ბაბუ იწებს. ძალიან ძიმე კლინჩი იღებს, ძალიან ძიმე დარტყმებს. ძალიან კარგი აპერკოტი კროსი. კარგი. როგორც ყოველთვის ის პუბლიკაზე თამაშობს, მაგრამ ძალიან ძიმე ოვერჰედები გაუშვა. მისთვის წონას ნიშნულობა არ აქვს, ძინავს მემგონიო. შესანიშნავი ნოკდაუნი. შესანიშნავი ნოკდაუნი შეასრულა. ნამდვილად, ნამდვილად. ამ ყველაფერს ემოციების გარეშე ვერ უყურებ. ნამდვილი დომინაცია. ძალიან მაგარი ბრძოლა. ხელებსაც კი აღარ იფარებს. ის შოუს ნამდვილად იდეალური. აუ, ძალიან თეთრება დიდარტყმები. და ისე ნოკდაუნი. ოპონენტის ზურგს აქცევს მას. ზალმა და სისხლისდის მას წარბიდან პირვალიძე დარტყმის მიუღებლად. ბაბუმ წარბი გაუხეთქა ზალს, ზალი შოქშია. თუ როგორ ახერხებს ბაბუ ამ პელაფერს არ ვიცი. ამან მოიგო.
შესანიშნავი დაბრუნება, ბაბუ პირველი წესი. Сакис ки შემელია გაუშვა ხას იმიტომ რომ შესაძაც დაწყოთ დიდ სემძვი ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს შესაძაც უკვე 30 წელს ზევით არის ეს კაცი დიდი პატივი ნამდვილა ბაბუ ძალიან ასაკოვანი მეძოლი არის და ესეთი დაპირისპირება 37 წლის არის ბაბუ უდავოდ ძალიან მაგარი პერფორმანსი და მაგარი დასასრული. ამ ბრძოლაში ტექნიკური ნოკაუტით გამარჯვებულია ბაბუ კირვალიძე. ჩემი აზრით, ხაში ძალიან ბევრი დარტყმა გაუტარა და შესიებულიც კი ხო და შეიძლება ტრავმაც კი ქონდეს. გილაცა გამარჯვებას. ძალიან მაგარი ჭუბი იყო. ბაბუ, გაგვიზიარე შენი ემოციები. მოგესალმებით ყველას. თული ყოფილი ამდენი ხანი წასვლა მაგრამ მომენატრა გამა და დავბრუნდი კონტენდერი ლიგიდან მაგრამ არ აქვს მაგას მნიშვნელობა ჩემთვის თავარი ამ რინგზე ვიყო და ჩვენებთან ერთად ვიყო და ამ ოჯახში ვიყო ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი და რაც მინდა ერთხა ერთი რო თქვა ეს კონფერენციაზე მე ვერ მოვედი რადგან ადიგენში მე ბიძაშვილი დამეღუპა, დღეს დაკრძალეს. ნათელში იყავი. მე აქ არ უნდა ყოფილიყავდი, მაგრამ იმას გაუხარდებოდა, მაგრამ ბალეთში ყოფდასო ჩემ გვერდი დიდიგა და მე დღეს წამოვედი და აქ ვდგევარ. ბაბუ, არა, ჯერ არ გიშებ. მე როგორც ვიცი, შენ ერთი პიროვნების გამოწვევა გინდოდა. ირადული არანაირი. გიორგი ფაცია მოგესალმები აქედან. შენ დააფიქსირე, რომ გამარში გინდოდა ბრძოლა. მე აქავარ. მოდი დავიბრძოლოთ. გენაცვალე, როგორ შენ გინდა შიშველი ხელით, ფეშატკით მე აქავარ. გინ კონტენდერებში ვიჩხუბოთ, გინ იქით, აი სადაც გინდა იქ ვიჩხუბოთ. თავარია გამას რინგზე ვიჩხუბოთ. დიდი მადლობა სულ ყველას, ვინც გული შემატკერობთ, აქ მობძანდით. გავაცილოთ. მეგობრებო, ეს იყო კონტენდერ ლიგა 8. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მადლობა. მადლობა გროუგროუს უგვეხმარება. ესეთი მაგარი ბრძოლების ჩატარებს. როგორი იყო კომენტატორობა? ესეთი მაგარი ბრძოლების კონტენდერ ლიგა 8. დიდი მადლობა მობრძანებისთვის. თვალი გვადევნეთ Instagram-ზე, Facebook-ზე, YouTube-ზე, რადგან თუ გინდა მოხვდე კონტენდერ ლიგაში. აუცილებლად უნდა გაიარო შესარჩევი სპარინგები და მე უკვე მოხვდები აქ. ასე რომ მეგობრებო, წარმატებები და კარგად. მადლობა გროუგროუს, მადლობა მებრძოლებს ამ საღამოს. და მადლობა ლევან შენ. მადლობა შენს კიო და მადლობა ყველა დამსწრე საზოგადოებას. მადლობა ჩვენ სპონსორებს.